ორგანიზაცია ფლასონი ცოტა ხნის წინ ჩამოყალიბდა. ისინი დამწყებ ჯგუფებს თავაზობენ წარმოაჩინონ თავი მაღალი დონის ორგანიზებულ შოუ კონცერტებზე. დიდი ხანი არ არის რაც შევქმნით, მაგრამ ნუ ყველას აქვს, ნუ გამოცდილება გვაქვს ერთად დაკვრის. რავი, ხან მე და დათო უკავით, რაც ხან დათო და ბექა და ასე შემდეგ. ჩვენ გვინდა რომ გავახსენოთ ხალხს, რომ ფაურ მეტალ არსებობს და აღორძინდებით. პირველ ეტაპზე 14 ჯგუფი შეარჩიეს. გამოცდილმა თუ გამოუცდელმა ჯგუფებმა საკუთარი თავი მაგთი კლუბის სცენაზე წარადგინეს. საახალწოს ლევანს აჩუქეს გიტარა. მე ხო გამეხარდა, ლევანს ხო გაეხარდა და კიდე იმას გაუხარდა, ვის გიტარებსაც ეს ცხოვრობდა. ერთ-ერთმა ჩვენმა მსმენელმა გაუკეთა ესეთი საჩუქარი ყველას, ევერგნის ასეთი სამაჭურები ვაჩუქა. მოგვიქსოვა. მადლობა ხატიას, მადლობა. ხო, კიდე ყავს ესეთი მეგობრების სასწავი, ეს სახელწოდებით We Will Rock You, რომელიც დიდ სტიმულს გვაძლევს კონცერტებზე. გამარჯობა თქვენს. ფინალში მხოლოდ 7 ჯგუფი გავიდა, 5 ჟიურის და 2 მაყურებლის ხმით. მინდა რომ საქართველოში როკი აღორძინდეს, აგერ კიდე საქართველოში დიფარტლი გვიღირსა. ზოგადად ეს კონცერტი არის, არ გავს რაღაც ჩვეულებრივ კონცერტებს, რაც თბილისში არის ხოლმე, მეურ კონცერტზე არა ვარ დამყოფი, მაგრამ ეს არის ცდელობა იმის, რომ მაქსიმალურად კარგად იყოს ორგანიზებული, აი ზუკი დადგეს, ძალიან დიდი ენერგია იხარჯება და შეფასებაც ჩვენ ვეთანხმებით, რომ ჩვენ რო გადაგვიყვანეს, რომ მართალი იყო აბსოლუტურად, მაგრამ დანარჩენ ჯგუფებზეც ფაქტიურად ჩვენც იგივეს ვფიქრობდით, რომ გადასულიყვნენ, ანუ ჟიური და მოსამზადებელი ხალხი, ვინც ორგანიზატორები არიან, ჩვენ თვლით, რომ აი ძალიან მაქსიმალურად ცდილობენ, რომ ყველაფერი ეს გამოვიდეს კარგად. როგორც ხალხმა და თავად მონაწილეებმა აღნიშნეს, ფლასონი ხარისხიან კონცერტებს აწყობს და იმედია ესეც განაგრძობენ. რეპეტიციო საათი არც მეტი და არც ნაკლები, ცოტა გადაეცემა. ისიც ის თვის იმისთვის, რომ პატარები არიან, იმისთვის, რომ მაგრები არიან, დიდი შემართება აქვს და ბევრი რაღაცები უნდა აკეთონ მომავალში. გახდენ აი ეს ლაი ჩანაწერი, მე ეს ბიჭები ძალიან მიყვარს, ძალიან დიდი ხანია შორიდან ვადევნენ თვალს და ეს ბიჭები არიან ზი ჯორჯია. აი შემთთვის პირადად და კიდე გამოსულ პიელი ჩვენი მეგობარი ჯგუფისთვის დიდი პატივი იქნება იმ მასალთან დაყრა, ვინც ის გამოვა ხა ჩვენთან ერთად და ეს ჯგუფი არის ჯისპოტ. პირველ ადგილზე ჯგუფი ჯისპოტი გავიდა, რომელიც 23 მარტს საქართველოს ეროვნულ მუსიკალურ ცენტრში, ეგრეთ წოდებულ კინიგზელთა სახლში დაუკრავს. მე ჩვენ თავიდანვე ვამბობდით, რომ საერთოდ ყველაზე მაგრები ვართ და დამტკიცდა ავტომატურად, საერთოდ ძალიან მაგრები ვართ და ძალიან გვიხარია, რომ ეს ყველაფერი არის ასე.
ემოციების გან ვართ ამოწყვეტილები და 23-ში უფრო მაქსიმალური სიამონი. ხო, აჰა. 23-ში მოუსმინთ ჯისკოს. მიგეთ მაქსიმალური სიამონი. მაქსიმალური.